მოგესალმებით, მე ვარ ვანომძელური და თქვენ უყურებთ ჩემს YouTube არხს, რომელიც არის რა თქმა უნდა ავტოსპორტი და ავტომობილები. დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია და ალბათ მოგენატრეთ, ხო და დღეიდან ვაპირებ რომ უფრო აქტიურად გადავიღო ხოლმე ვიდეოები. შარშან დავიწყე ვლოგების გადაღება. შეჯიბრებებიდან სადაც მე ვიღებდი მონაწილეობას, ეს იყო აღმართის დაძლევის ჩემპიონატი და მინდოდა რომ მრბოლელის მონაწილის მხრიდან ძალახური შეჯიბრება გადმომეცა, შიდა სამზარეულო როგორ მიდის და ზოგადად პოპულარიზაცია გამეწია ამ სფეროსთვის და კონკრეტულად ამ სახეობისთვის. საერთო ჯამში საკმაოდ საინტერესო გამოვიდა და ვისაც არა გაქვთ ნანახი შეგიძლიათ ჩემს YouTube არხზე ნახოთ Racing Vlogs playlist-ში და იქ არის ყველა აღმართის დაძლევის ვიდეო გასული წლიდან. წელს უკვე ვაპირებ რომ უფრო აქტიურად გადავიღო ხოლმე ვიდეოები, უფრო მრავალფეროვანი გავხადო და მარტო აღმართის დაძლევის შეჯიბრებებით არ შემოვფარგლოთ. მინდა რომ გადავიღო ასევე შეჯიბრებებისთვის მომზადების პერიოდი, როგორც ის ჩემპიონატი მთელი წლის განმავლობაში გრძელდება. ამ შეჯიბრებიდან შეჯიბრამდე პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანი არის, მომზადება მანქანის ვარჯიშები და ასე შემდეგ. ამიტომ ახაც წაგიყვანთ ჩემთან ერთად და განახებთ როგორ ვითარდება ჩემი ახალი პროექტი, როგორ ვარჯიშობ და როგორ ვემზადები შეჯიბრებებისთვის. რაც შეეხება მანქანას, ეს არის BMW კომპაქტი, რომელიც მომზადებული იყო წრიული რბოლებისთვის, BMW კომპაქტ კაფისთვის. სადაც პირველივე წელს მოახერხე რომ გამხდარიყავით საქართველოს ჩემპიონები. შემდეგი იყო აღმართის დაძლევის ჩემპიონატი 2-დან 2 კლასში. ახაც წარმატებით დასრულდა წელი და გავხდით ასევე საქართველოს ჩემპიონები. ხოლო ეხლა უკვე დადგა ჟამი, რომ განვითარდეს პროექტი. ცოტა აოჩქარდეთ, შევიცვალოთ ასევე კლასი. და ამ შემთხვევაში უკვე წელს მონაწილეობას მივიღებ აბსოლუტ კლასში, რომელიც არის ყველაზე სტრაფი მანქანებისთვის და სადაც იღებენ ყველაზე მძლავრი და ბევრცხენიანი ავტომობილები მონაწილეობას. რაც შეეხება შეჯიბრებს, წელს მონაწილეობას მივიღებ აღმართის დაძლევის ჩემპიონატში, როგორც უკვე გითხარით, აბსოლუტ კლასში. პირველი ეტაპი უკვე იყო კოჯორში. სამწუხაროდ გადაღება ვერ მოახერხე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე გამომიჩნდა ახალი პროექტის გამო. ძალიან ჩართული ვიყავი შეჯიბრში და ამიტომ გადაღება ვერ მოახერხე. დღეს არის შაბათი დღე და ხვალი არის აღმართის დაძლევის ჩემპიონატის პირველი ეტაპი, რომელიც იქნება სამადლო კოჯორის გზაზე. საკმაოდ ჩქარი და მაგარი გზა არის. ეხლა დღეს არის ტექ დათვალიერება. უნდა წავიდეთ კოჯორში, იქ დავრეგისტრირდები. ტექ დათვალიერებას გაივლის მანქანა და ხვალისთვის უკვე ბილით ავალთ კოჯორში და დაიწყება შეჯიბრი. ეხლა პრინციპში ცოტა რაღაცები დამრჩა მანქანაზე, სანამ ევაკუატორი მოვა. დავაყენებ სლიკებს და შევაგდებ ევაკუატორზე და წავედით კოჯორში. მე რა გადამოძებნაში ვარ. აა ვერი პოტი გაიგო. აუ მაინცა და მაინც აქ მოვიდათო. აა დაიწყო. წინ დავაყენე, იგი მიშელინის პოლუსლიკები არის. და უკან კიდევ ვაყენებ ჰენკუკის სლიკებს. აი რა, ნაირად იმუშავებს, ჯერ არ ვიცი. შეჯიბრი ჯერ არ დაწყებულა, მაგრამ მოკვდი ისე დავიღალე. ძალიან შრომატი ხოთი არის მანქანის მომზადება და ჯერ კიდე ბოლომდე ყველაფერი ვერ მოვასწარი. ასევე კუდები დამრჩა, მაგრამ მთავარი იდეა ის არის, რომ ეს შეჯიბრი დავაფინიშო, იმიტომ რომ ახალაწყობილ მანქანაზე შანსი არ არის, რაღაცა რო არ გამოძრეს ისეთი მოულოდნელი არ არსებობს. ახალაწყობილი მანქანით მოკლედ კარგად და კონკურენტუნარიანად ვერივლი.
გაოიარე ტექ კომისია და ვაკარდა ფიქერები ჩემი 66 ნომერი მოკლედ ველოდები უკვე ხვალინდელ დღეს ამინჩი ცოტა არ გვიმართლებს ნისლია ცოტა წვიმს და ძალიან არ გვაწყობს იმიტომ რომ საბურავები არ ამახს ახლა ჯერჯერობით სველისთვის მაგრამ ახლა რო წავალ სახლში მოვიძიებ ამას და ხვალისთვის ვნახოთ პროგნოზი როგორც გადავხედე, აი ვერ გაიგებ რა, ნიწვიმებს ან არ იწვიმებს. შეიძლება წამოწვიმოს აშრეს და ნუ შევხედოთ რა, ხვალე გამოჩნდება ამინდი. და იმის მიხედვით შევარჩევ საბურავს. აი ეს არის ჩემი კლასი უკვე. ორი SH 3000 პლუსი, ხო? გუკსავს ხო ვანუშო 3000 პლუს იმიტომ არის ჩემი მანქანა რომ ტურბინა რახანაკენია ტურბინას კოეფიციენტი აქვს და გამოდის 3000 პლუს ხო თან პლუს ქარხნული კომპლექტაცია რომ არ არის ტურბინა ამიტომ გადის უკვე აბსოლუტში მოკლე დაუბრუნდით ხო გამარჯობა გამარჯობათ როგორ ხართ ბატონებო მოკლედ ეს კონშიკები არ გასვენებენ. კონშიკები არ მასვენებენ, ცხოვრება გამიმწარეს. ან BMW, ან Mitsubishi. თუ გინდა დასვენება, უნდა ყავდეს Honda. ბენზინ ჩასხი, ზეთ ჩასხი, გონკავი წადეს აღშტაი. მოდი. არც ვარ დავდექით, მაგრამ სამწუხაროდ უკვე პრობლემებით დაიწყოდილა. ხელის მუხრუჭი გაფუჭდა და ჰაერები აიღო და ტორმოზი ცოტა ჩავარდა ძირს, მაგრამ ნუ რა ვიცი. შევეცდები რომ გამოვასწორო, მაგრამ ცოტა ნაკლები შანსი ამას. ამის რა შეეხება, პრინციპში ჯერჯერობით ნორმალურია, თუმცა მარჩ გადაშ პროგნოზი. წვიმა არის 4-5 საათისკენ და ნახოთ როგორ წავა. მაგალითად ვემზადები, ვემზადები და ნახოთ როგორ იქნება. ა ხოძე ხარ? ესე რა. ოტაც. სათო შემდეგ შეჯიბრის გეცოდინება რა უნდა? აი მოდი ახლა შენ იმ ცოტა დაბლა ჩავწიო და პირო ჩაიტვიოს და შე. ერთი ორი სიტყვით გეტყვით ახლა ჩემი მანქანის შესახებ რა გამოვიდა დეტალურად სხვა ვიდეოში იყოს მოკლედ თავიდან მომზადებული იყო როგორც კომპაქტ კაფის მანქანა ანუ წრიული რბოლებისთვის შემდეგ აღმართის დაძლევისთვის N2000 კლასში ანუ 2-0 და ახლა უკვე გახდა 2-1 ტურბო ჯერჯერობით პატარა ტურბინა არის, მაგრამ პერსპექტივაში ისე არის გაკეთებული სეტაპი, რომ დიდი ტურბინაც აიტანოს. და მაგასაც აუცილებლად მივხედავთ, მაგრამ ამჯერად არც ისე პატარა. დიდი გული აქვს ატო. იმასთან შედარებით ძალიან დიდი სხვაობა არის, სხვანაირი შეგრძნება აქვს. უკანა ხიდი არის ჯერჯერობით ჩადუღებული არის, ანუ 100%-იანი ბლოკირება. დაბალსიჩქარიან მოსახოვებში უჭირს ცხვირს ათრევს, მაგრამ არა უშავს. შემდეგი აღმართის დაძლევისთვის შევხედავთ. ეს რომ თავი არის რომ ამ შეჯიბზე დავტესტოთ როგორი იულის მანქანა და რა შეიძლება ამისგან გამოვიდეს და შემდეგისთვის უფრო განვავითარებთ ყველაფერს, ეს რა პრინციპში დროც არის კომანდაში. თან შენ პრინციპში იგივე არაფერი ისეთ განსხვავებული. დაკიდების სისტემაც იგივეა. დარჩენილი იგივე სეტაპია. ერთადერთი მოიმადა ცხენებმა თავლაში. საბურავები 15-ები დავაყენე წინ არის. ნახევრაც ლიკი
უკან კიდე უფრო ჰარდი სლიკები უკანა საბურავები მაღალ ტემპერატურაზე მუშაობს უფრო ამიტომ სიცხეში კარგი იქნებოდა მაგრამ რახან უკანაყენია ფიქრობ რომ ბუქსაობისას და რახან ჩადუღებული არის ხიდი უფრო გასხელდება და ნახოთ როგორ დააბალანსებს გამოჩდეო პირველი აულის შემდეგ პრინციპში ჯერჯერობით ეგ არის შევხვდებით სტარტზე მემზადები ახლა ბოლო აულის სტარტისთვის რომელიც იქნება გადამწყვეტი ამ ეტაპზე პირველი აულის შედეგები თუ არ მეოთხე ადგილზე და სულ რაღაც ნახევარი წამი მაშორებს მესამე ადგილთან ამიტომ თუ სამეულში მოხვდრამე და აუცილებლად უნდა გავაუმჯობესო ჩემი წინა აულის დრო კარგი სტარტი მაქვს პირველ და მეორე სიჩქარეში ბუქსაობს ცივი სლიკების და სულელი საფარის გამო ძალიან მოკლე გადაცემები აქვს ამიტომ ხშირად მიწევს ჩქარები შეცვლა აქ მეხუთეში დაახლოებით მივიდივარ 160 კმ საათით და უშო პირველ შეცდომას საკმაოდ ადრე ვამოვიჭებ შემეშინა პრობლემური მოხუჭების პირველი მოსახვევი საბურავი ჯერ კიდევ ცივი ამიტომ ფრთხილად მიწევს უფრო გავლა მარჯვენა საშუალო სიჩქარის მოსახვევი და ავაცილე მეხუთე სიჩქარეს აქ უკვე რეტარდერთან შედარებით გვიან მომხოჭებ გამოსვლაც უკეთესია თუმცა შეიძლება უკვე ჩქარა გავლაც გავდივარ უკვე დაღმართზე და მოდის ტრანსის ყველაზე დაბალ სიჩქარიანი მონაკვეთი სადაც ყველაზე დიდ დროს კარგავ ჩემი ჩადუღებული ხიდის გამო ასევე საბურავების გამო ველოდებით ხვის როდის მოუწევს რომ გავასწორო თუმცა ამის მერე უკვე საბურავებიც დგება მოსახვევებიც უფრო ჩქარდება და უფრო თავდაჯერებულად გუზნობ თავს ვიწავ უფრო მაღალ ტემპს შემდეგი მოსახვევები მნიშვნელოვანია რომ მაქსიმალურად მეტი სიჩქარე გავიტანოს სწორ მონაკვეთზე მოდის გაჩერება და მარცხენა სწრაფი მოსახვევი სადაც მოულოდნელად ხვდება დაბალი მოჭებება და ისრიალებს ტრაკი თუმცა სწრაფად ვასწორებ და არ ვაგდებ ტემპს ისევ დაბალ სიჩქარიანი მოსახვევი და აქაც ათრევს ისევ ცხვირს და კარგავ დროს თუმცა მოდის შედარებით ჩქარი მოსახვევი და მეც ისევ უმატებ ტემპს მეოთხე სიჩქარე აქ უფრო კომფორტულად ვწნობ თავს და ერთმანეთზე მიგული მარჯვენა მოსახვევები ტემს მიჩვეული მოდის უკვე მარცხენა მოსახვევი რომელიც არ ჩანს და უნდა ინდო შეზმეხსიერებას თანდათან იცლება თუმცა ვიცი რომ მარჯვენა ნელი მოსახვევი წავს ჩასაფრებული აქაც ისევ ათრევს ცხვირს და კარგავა კონტროლს გადამაქვს მეოთხე სიჩქარეში და დაბალზე ჯდება ბრუნები მანქანის ტრაკის კარგავს ბალანს თუმცა დიდ პრობლემას არ ქმნის გავდივარ სწორ მონაკვეთზე და არ უშვე ფოზად ძლივს ვეტევი რეტარდერი აქ უკვე გვიან ვატოვებ და კარგად გავდივარ თუმცა ვფიქრობ რომ ისევ დამრჩა ცოტა ხურდა და მომზადები უკვე შემდეგი რეტარდერისთვის მეხუთე სიჩქარე აქ მუხრუჭიც თითქმის იდეალურად დავსვიდა გამოსვლა საკმაოდ კარგი გამოვიდა შემდეგი მოდის გაშლილი მოსახვევი სადაც გაზიდან ფერს არ ვიღებ ჩავამაქს მესამე სიჩქარეში და შუა გზაზე მხდება ვიღაცის გადმაგდებული საბურავი შევდივარ უკვე ტრასის ბოლო მონაკვეთში რამდენიმე დაბალ სიჩქარიანი მოსახვევი აქაც კარგავ ისევ ბოლო დროს და ფინიში დრო იყო 3 წუთი და 05 წამი ჩემი წინან გავლის დრო გავაუმჯობესე და ეს იყო საკმარისი მესამე ადგილისთვის ტურბო კომპაქტის პირველმა შეჯიბრმა წარმატებით ჩაიარა და იმედია მოგეწონათ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში არ დაგაუწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა